Ამეცით რომ ქვეყანას აქვს ყველა მიმართულებით ძალიან კარგი პოზიცია, რაც შეეხება სანქციებს ჩვენ არ უშვებთ საქართველოში, გვერდის ავლას, რასთან დაკავშირებითაც მისიები იყო საქართველოში ჩამოსული, მათ დაადასტურებს, რომ საქართველო არ გამოიყენება სანქციების გვერდის ავლისთვის. Ყველა მიმართულებით ჩვენ ვიცავთ ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, მათ შორის იგივე ჩამჩერის თემასთან დაკავშირებით ძალიან კარგად გამოხატული იქნა ჩვენი პოზიცია საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ. აქედან გამომდინარე, ყველა მიმართულებით სახელმწიფოს ერთადერთი ამოცანა მთავარი პრიორიტეტია ჩვენი ეროვნული ინტერესების დაცვა. Ჩვენ ყოველთვის ვამბობდით ხოლმე, რომ 50-50 იყო შანსები, თუმცა დღეს ვითარება არის რადიკალურად შეცვლილი და თანდათანობით მწიფდება დადებითი გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ. Ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს პროცესი სათანადოდ იქნება ბოლომდე მიყვანილი. Practiculat, ok, ce trebuie să scadă scotele, ba când ai status, să nu începe asta. Da, ok, ამ კანონის მიღება იყო ევროკავშირის მოთხოვნა. Ჩვენ ასევე გვქონდა მჭიდრო კონსულტაციები ევროკავშირის სტრუქტურებთან, ევროკომისიის სტრუქტურებთან, იმისათვის, რომ მათთან შეგვეთანხმებინა ამ კანონპროექტის თითოეული დეტალი. ასეთ ფონზე ოპოზიცია მაინც ახერხებდა სპეკულირებასთან, ახლა ელჩისამ განცხადება მათ ცივი წყალი გადაასხა, დაადასტურა ელჩმა ის, რომ პირველი ევროკავშირის მოთხოვნა იყო ამ კანონის მიღება და მეორე ასევე სამუშაო პროცესიც იყო კოორდინირებული ევროკომისიასთან. Ასე დროს, რა თქმა უნდა, გვესმის, რომ განაწყვეტებულია ოპოზიცია, თუმცა ელჩის მიმართ შეურაცხყოფელი განცხადებები. ისე დროს, როცა მხოლოდ ფაქტის კონსტატაცია ხდება ევროკავშირის ელჩის მხრიდან, არის აბსოლუტურად გაუმართლებელი. IDFI-ს ყველაზე მინდა ფიქსოს, სადაც საუბარია იმაზე, რომ იგი მაწყობრის კანონზე ვამბობდი ზუსტად, რომ ყველაფერი იყო კოორდინირებული ევროკომისიასთან, მათი მოთხოვნა იყო ამ კანონის მიღება. Ну, ასეთ პირობებში ოპოზიცია მაინც სპეკულირებდა, ну, რაც არის წარმოუდგენელი. ბატონო ერა, IDFI-ს ყველაზე მინდა კითხოთ, 13 მილიონი საჩუქრები აქვს მიღებული მაღალჩინოსნებს. ხონებრივ დეკლარაციაში ეს მაღალჩინოსნები ამბობენ, რომ საჩუქარი აჩუქა დედა, მამა, მეგობარმა და ასე შემდეგ, თუმცა ჩანს, რომ ისინი არსად არ არიან დასაქმებული და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობ, საიდან აგროვებენ მაღალჩინოსნების ოჯახის წევრები და მეგობრები ესეც ვირადღირებენ? Მე არ ვიცი აქ დეტალებში უნდა ჩავღრმავდეთ, ხონებრივია, მე არ ვიცი ვიზია საუბარი, ვის ოჯახის წევრებზე, რა თანხებზეა საუბარი, როცა მოხვიგნებენ დეტალურ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, ნუ შეიძლება უფრო სამისოლოდ მიმშელოთ, მაგრამ რადგან ინფორმაცია არ მაქვს დეტალური, გამჭირდება კომენტარი. აი მაგალითი რომ ღარიბაშვილი მოვიყანოთ, რომელსაც მამა და რა შეხება კონკრეტულ მაგალითს, პრემიერმა თვითონ განმარტა, რა იყო შემოსავლის წყარო, რა იყო ამ სტოცაშვილის მიზეზი, შესაბამისად აქ პრემიერს აქვს კონკრეტული განმარტება გაკეთებული. სხვა შემთხვევებს რა შეხება არ უნდა ჩავუმოდეთ და მე როგორც ამ განჩადებასთან დაკავშირებით რასთან დაკავშირებით თავიდან ერთად? ხო, ნუ საბოლოო ჯამში გახსოვთ, მთელი მათი რიტორიკა იყო აგებული იმაზე, რომ ჩვენ არ უნდა მიგვეღო კანდიდატის სტატუსი, თუმცა ეს მოცემულობა ნახეს, რომ სხვა მიმართულებით შეიცვალა, ბელოთ მწიფდება გადაწყვეტილება კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით და ამან გამოიწვია, რა თქმა უნდა, მათი რიტორიკის ცვლილება და არათანმიმდევრულობა. ანუ მათი გათვლა იყო, რომ ქვეყანა არ მიიღებდა კანდიდატის სტატუსს, თუმცა ეს ვითარება იცვლება, შესაბამისად მათ უწევთ საკუთარი რიტორიკის გადაწყობა და აქ გამოჩნდა მათი არათანმიმდევრულობა. რომის საოკუპაციო ჯარების წარმომადგენლებმა მოუწოდებდათ.
სამიცემ რა განცხადებაც გააკეთა, შენ მას აგულიდებდნენ, როგორც ეს წარმომადგენლები, ეს რას ნიშნავს მათი მხრიდან და ასე კიდევ ერთხელ რომ შევაფასოთ თქვენ ოპონენტებს, რა მიზანი შეიძლება ჰქონდეთ, თუმცა დასავლელ პარტნიორებს ეუბნებიან, რომ ქვეყანა კანდიდატს სტატუსი არ აქვს. Da, asta e ca vaccinatul șeleba, rabatul ne-i răcnei, nu hachie de candidate, mă scoate, dar sunt de mă zră, opozitul stăție, eu sabotajii pe pasă, să vă candidate, să atunci sunt acolo șeleba. Samnidze mi-a urat treba uge sakutari kolegebis, opozicioneri kolegebis, bulingis ferbli, pirulat esi vor, de sa-ți man harid da uge reale, vani o să le anis candidaturas, dar mi-a urat ahlar, de sa-ți man gaimura isi martli, a sa-ți unu amkise de telian period scaunul bași, radkunda, radicaluri, opoziția, chartuli ego, imagitația și romilic mi martuli ego, candidati statusis armii nici abisken, ce ni cognestus, es si martli tva. Atunci am sămnit zâmbetul, atunci când am găsit ceva, dar nici o opoziție rebis, ganat pe nebada, nu este bolnic, țării sămis logicuri, cam o hotule, ba, ce n-am asumat, bucuri, de când am luat bășe, atunci când birul lecșin, ați văzut rău, ba, leilo, sfa subiecte, pirda pe tipul în chartule, am organizat cine au de go campanie și, da, e sări sistem, dar romelic, practic, o să-mi zâmbetul, ca imi. Atunci, vom mi se sa ocupați ce are bisar, nu am televizat, am o ce, raunda gala pe tot, mi s-a pus, am acolo ce e posibil să-l se rabațe, აპირებს უარას საქმის ქუჩში ჩააყენოთ შესაბამისი ორგანოები და სხვა მაღალი განცხადებები გააკეთოთ საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. Და რას ამ ახლა ამ თემის გააქტიურებაზე წმინდა კითხოთ, უკვე ჩვენი ციხორა წლების განმავლობაში იქ საზარისკენ საოკუპაციო ხაზი ლეკში იყო ყოველ დავლებული. ახლა ამ თემის გააქტიურებაზე. სახელმწიფო ყოველ ჯერზე იღებს ობებს იმისათვის, რომ ინტერესები, ჩვენი ეროვნული ინტერესები იყოს დაცული და ამას აკეთებს სათანადო ნაბიჯებით ყოველ ჯერზე ჩვენ მოახერხეთ იმის დემონსტრირება, რომ სათანადოდ ვიცავ ჩვენ სახელმწიფო ინტერესებს. რაც შეეხება თვითონ ეს აგრესიული ბურდერიზაციის პრობლემა და ამ შემდეგ ეს არის წინა ხელისუფლების მემკვიდრეობა, სამწუხაროდ ჩვენ გვიწევს ამ პრობლემთან გამკლავება, თუმცა ყოველ ჯერზე ჩვენ სათანადოდ ვიცავ ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო ინტერესებს. ამიტომ ეს სამომზურავი შეხედვა და დაკავშირებით აი მის რასაცაცულება მისი შეკოტრები ოპოზიციური პარტიის დიპლომატიკა და რამიზანი აი ღარიბაში მაგვარ რო პოლიტიკაში უნდა პოლიტიკის გაგზელება სულ იგივეს კითხო თუ არა თქვენს. ანუ ის ცდილობდა რომ რაღაცნაირად საკუთარ თავზე მიეწერა ის გადაწყვეტილება რომელიც მწირდება ევროკავშირში, თუმცა იმპიჩმენტის პროცესმა მას ეს გეგმა ჩაუშალა, ახლა რაღაცნაირად კიდე ცდილობს რომ შემოაბრუნოს ეს პროცესი, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი წარუმატებლობისთვის არის განწირული. მას ჩვენ ვიცით რომ აქვს პოლიტიკური გეგმები, ნუ როგორ წარმართება ეს პროცესები ჯერ კიდევ ბოლომდე უცნობია, მაგრამ განიხილება სერიოზულად მისი საარჩევნო პროცესის ჩართულობის საკითხიც კი, ანუ საუბარია კანდიდატად ერთ-ერთი პარტიის შემადგენლობაში არჩევნებში მონაწილეობასთან, ეს რეალურად საბოლოო ჯამში დადებითად აისახება საერთო შედეგზე, ჩვენ საარჩევნო შედეგზე, რაც მეტი 2%-იანი 3%-იანი პარტია შეიქმნება ასეთი პოლიტიკოსების მონაწილეობით, მით უკეთესი ქართული ესტემისთვის. Nu te gândești la fake campanie, romelic, țari martebota, ca să fie colorii, samicile, samanzeze, greșeau de bol, democratul, lucoslastan, taka și rebit, sinam duleșim, felim, cele biscanul bași, sahartul osconda, orita stormeții, dan mobalebuli, mudmivi, democratul, cinsula. Ați am indexit aisaha, și s-a amisat, s-a bulut jamși, simartele, old ciclos colme, s-a gutar xas, ჩვენ გვაქვს დემოკრატიული წინსვლა 2012 წლის შემდეგ ფუნდამენტურად შეიცვალა ქვეყანაში ვითარება, განსაკუთრებით დემოკრატიის მართლმსაჯულების ადამიანის უფლებების ნაცვლში და ეს ინდექსები არის სწორედ ამის გამოხატულება, რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანაა რომ კიდევ უფრო განვავითაროთ ყველა მიმართულებით ჩვენ ქვეყანა. ბატონერები ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირება ზომით და კითხოთ ერთი ხაბეშვილის თქვა ამბობს რომ ემზადება პრემიერობის კანდიდატის ასასახელებლად თავიდან საუბარი იყო რა შეიძლება ყოფილიყო სააკაშვილი მე რეკო საუბარი რომ ვაშაძე შეიძლება დაყოფილიყო ამ დროს ნიკამელიას ფლანგი ამბობს რომ არაფორმალური მართლობა კეზერაშვილის მერაბიშვილის გვარები და ასე შემდეგ ამ ფონზე როდესაც ისეთი დაპირისპირება ამ პარტიაში რამდენ რელევანტურია იმ პრემიერობის კანდიდატზე საუბარი და ზოგადად რომ შეგვიფასო კიდევ ერთხელ აი ეს დაპირისპირება ის დაპირისპირება რომ იყო ესე ვქოთ აღარ იმალება დიდი ხანების გამოსული საჯარო თან ასე მნიშვნელოვანი არჩევნების წინ ამ ის ერთ რაც ის რამის შეცდება.
უკვე დაახლოებით 15%-ზეა ჩამოსული ნაცმოძრაობის რეიტინგი. ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ეს რეიტინგი კიდევ უფრო მეტად შემცირდება. ასე დროს, რა თქმა უნდა, ღიმილის მომგვრელია მათი მხრიდან პრემიერობის კანდიდატის დასახელება. ყველამ ვიცით, რომ არც 15%-იან პარტიას და მით უმეტეს არც 10%-იან პარტიას პრემიერობის კანდიდატის გაყვანის არავითარი რესურსი არ აქვს. ნუ შიდა დაპირისპირებას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კარგია იმისათვის, რომ გაძლიერდეს დემოკრატიული სისტემა საქართველოში, რაც ნაკლები ნაციონალი იქნება წარმოდგენილი პარლამენტში, მით უკეთესი ჩვენი დემოკრატიული სისტემის. და ბოლოს ქუთაისზე კითხავთ, ქუთაისში გზანდებით, ქუთაისის თავმჯდომარე იყავით, როდესაც პარლამენტი გადავიდა, რა გეკმებიდავთ ამ ხალხთან დაკავშირებით? ფაქტია, მაშინდელი დაპირებები ჯერჯერობით არ შესრულებულა, საუბარია იმაზე, რომ საპოლიციო ხაბი შეიძლებოდა გადმოსულიყო პარლამენტში. მის მერე უკვე წლები გავიდა. ჩვენ ზუსტად რამდენიმე დღის წინ ჰქონდა შეხვედრა თვითმმართველობის წარმომადგენლებთან, ქუთაისის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან და იქ საუბარი იყო არ ერთ პროექტზე, რომელიც ხორციელდება და რომელიც უნდა განხორციელდეს ამ ქალაქში. ბევრ ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება იქნა მიღებული, თუმცა უმჯობესი იქნება, რომ ამასთან დაკავშირებით აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლება მიეწოდა დეტალური ინფორმაცია ქუთაისის მოსახლეობას. არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი გეგმები, რომელიც დადებითად აისახება ბუნებრივი ქუთაისის განვითარებას. ხალხობა.